ცხეთის რაიონის სოფელ წინამძღვრიან ტკარში გასადენის მშენებლობა დასრულდა. გასადენის საზეიმოდ გახსნეს ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ ნინო ნუქიძემ და მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორმა ცეზარ ჩოჩელმა. 5 კილომეტრიანი გასადენი ქსელში ჩახვის საშუალებას 150 აბონენტს მისცემს. გაზის ქსელები უკვე აშენებულია მცხეთის რაიონის რამდენიმე სოფელში: წეროვანში, ჩადახში, ძალისში, აღდგომიან ტკარში და ძებში. 2009-2011 წლებში კომპანია სოკარ ჯორჯიამ ქვეყნის მასშტაბით 1281 კილომეტრის სიგრძის გასადენი აშენა, რის შედეგადაც გაზიფიცირებულია 75,000-მდე აბონენტი. აი ყო წნე წინამძღვრად კარში საერთოდ არასდროს არ იყო გაზი და შესაბამისად არც ტყემასალა ახლო და მოსახლეობა ძალიან იტანჯებოდა ზამთრის პერიოდში შეშით მომარაგებით. ამიტომ ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო ამ სოფლის გაზიფიცირება. დღეს მოხდება პირველი 15 ოჯახის ჩართვა. მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს საპრეზიდენტო პროგრამა გაზი ყველა სოფელს. ამჯერად ბუნებრივი აირი შემოვიდა სოფელ წინამძღვრიან ტკარში. ფაქტიურად ბუნებრივი აირის მიღების შესაძლებლობა აქ 150-მდე აბონენტს. ჩვენ ვაპირებთ, რომ უახლოეს მომავალში მოახდინოთ 150,000-მდე მოსახლის გაზიფიცირება. ახლა ამ პროგრამის დამასრულებელ ეტაპზე ვიმყოფებით. საქართველოს ყველა რეგიონში აქტიური მუშაობა მიმდინარეობს.